საღამომშვიდო, მეგობრებო. მოკლედ, ბოლო პერიოდის მანძილზე ქართულ პროექტებს დიდად აღარ ვაზიარებ, მაგრამ აი ამ პროექტზე მინდა გესაუბროთ. ეს არის ArtUp Street Gallery, ეს შეგიძლიათ მოძებნოთ ტვიტერზე, პროექტი, რომელიც აერთიანებს ქართველ ხელოვან ადამიანებს და მათ ნამუშევრებს წარმოგვიდგენს ერთი კოლექციის ქვეშ. ეხლა რა სამსახურება ეს კოლექცია? მოკლედ, ყველა ნამუშევარი, რომელიც განთავსებულია ამ კოლექციაში, დაკავშირებულია რუსეთ-უკრაინის კონფლიქტთან და ყველა ნამუშევარი, რომელიც იყიდება და მთლიანი შემოსავალი, მიღებული შემოსავალი ერიცხება უკრაინას, ანუ ეს არის ქართული პროექტი, რომელიც შეიქმნა უკრაინის დასახმარებლად. მე მგონი ძალიან მაგარია, ხო? ანუ ვთვლი, რომ უნდა იცოდეთ, ვთვლი, რომ უნდა გაგიზიაროთ და ძალიან მიხარია, როცა ესეთი პროექტები რეალურად არსებობს და ეს ქართველი ხელოვანი ადამიანებიც ამ ყველაფერში იღებენ მონაწილეობას. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი რაოდენობის გაყიდვებია, 1.7 ეთერიუმი არის გაყიდული, 1.7 ეთერიუმის ნამუშევრები გაყიდული. თქვენც შეგიძლიათ შემოგზანდეთ, შეგიძლიათ გადავალოთ თვალი, შეგიძლიათ შეიძინოთ, თუ თქვენ ვერ შეიძინეთ, შეგიძლიათ უბრალოდ ვიღაცას გაუზიაროთ. მოკლედ, უბრალოდ დაგიტოვებთ აი ამ ლინკებს. თუ ვერ შეძლებთ დახმარებას, დალაიქეთ, მოიწონეთ, გააზიარეთ და ესე მაინც დავეხმაროთ აი ამ პროექტს და ესე მაინც დავეხმაროთ უკრაინას. მადლობა დიდი ყურადღებისთვის. გარიმშვიდობებით, ნახვამდის.